მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თემოგი ემბერდა, მე დღეს ვთამაშობ City Manias. ეს არის ახალი თამაში მეგობრებო. ჯერჯერობით მე მგონი საიტებზე ეს თამაში არ არის გამოსული, უბრალოდ მუშა არ არის, აპ ფაილი მე თუ არ ვწდები და მე გადმოვიწერე Play Store-დან ეს თამაში. Ну ამ თამაშის ლინკს დავდებ აღწერაში, რა თქმა უნდა. მაგრამ მე მაინც Play Store-დან გადმოწერას გირჩივთ. ახალი დაწყებული მაქვს ეს თამაში მეგობრებო. Ну უცებ დავიდე, უბრალოდ ვერ მოვითქინე ნახვა მინდოდა ამ თამაშის. მე აი ეს გზადა ვაგემარტო რა მეტი არაფერი და მეთქი მე ვიდეოს გადავიღებ თქო და რა ვიღარც მოვიცალე ვიდეოს გადასაღებად. ამიტომ აღარ მითამაშებია. Ну ასეთ თამაშს ვიღებდი ადრე. ამ ტიპის იყო რა თითქმის. შეიძლება უფრო კარგი, რავი. ერთი გეტყვით. ცხედა, ესე ცხე. მე მგონი ის უფრო კარგი იყო, ვიტყვი. არა ვიცი. არ ვიცი. თქვენ გადაწყვეტეთ, რომელი უფრო კარგი იყო, შეგიძლიათ ნახოთ ჩემი ძველი ვიდეოებიც. Ну ისიც კარგი თამაში იყო, მაგრამ წამეშალა და ну თავიდან დაწყება მე შემეზარა, ამიტომ ძალიან ბევრ ლეველზე ვიყავი. ასული, ხო, ცეცხლ. ანძარი გაჩნდა. სახანძრო. სახანძრო დავდგათ. ა. ოკეი. ჩააფრო შენი ხანძარი. ა, აქ რა არის? ა, ესე კაცები უნდა ვიყიდოთ თუ რა? Ну, ჯერჯერ თქვა სწავლის რა უნდა ვქნათ. ნენა დავამოღავებ. ყველაფერს აქ დავდგათ. კრაფტ. ესად. კარგი. აქ დავდეთ. ისიც ას. იტერა. ული გვაქვს ჯერჯერობით. ხო, მეგობრებო, კიდე ვიდეოებს ვეღარ ვდებ ასე ხშირად, როგორც ადრე ვდგებდი. სამწუხაროდ მუშაობა დავიწყე, ამიტომ რავი, ძალიან გადატვირთული დღები მაქვს. მუშაობ, ამიტომ რა ვიდეოს გადასაღებად ვერ ვიცლი ხოლმე. მაგრამ რა ყველანაირად ვცდილობ, რომ გადავიღო ერთი 20 წუთი მაინც დავუმდე ვიდეოს და ცოტა გადავიღო ვიდეოები, ამიტომ რავი, ვცდილობ ყველანაირად. და ხო, Gangster Vegas ითხოვდით, კიდევ Gangster Vegas დაიდება მეგობრებო. აი ამ ვიდეოს ავტვირთავ დღეს, რომელსაც ახლა ვიღებ და Gangster Vegas-საც გადავიღებ დღეს, იმიტომ რომ ცოტა ადრე მოვედ სახლში. გადავიღებ Gangster Vegas-საც და ალბათ ხვალ თუ მოვიცალე, თუ ადრე მოვედ სახლში, რა თქმა უნდა, დავდებ. თუ არ და შეიძლება ჩემს ძმას უთხრა და ატვირთოს და რომ მოვალ მე გავასწორებ და გამოვაქვეყნებ. რავი, ნახოთ. ნახოთ. კიდევ რაღაც ახალი თამაშები მაქვს კომპიუტერში განოწერილი, მაგრამ არ ჩამიწერია. უბრალოდ ვერ ჩავწერე. არ მქონდა დრო. დრო როგორ ჩავწერდი? კარგი. მეორე ლეველზე დავედით. კრაფტი. აჰა, ელექტროენერგია გაჭირდათ. კარგი, დავაყენოთ ელექტროენერგია. ჯერჯერობით სამი მოსახლე გვაქვს თუ 4? რავი. ეს რა არის? რაღაცას ვკიდულოთ. რა არის? აჰა. რაღაცები მოგვიმატა. მეორეა. კავა. ამ, კარგია. ეს რა. რაღაც გავხსენი.
ხსენი აზია. კარგი. დააკეთე როგორ გამოვიდა. ოკეი. 2-5 გავხსენით რა. ნახოთ აბა ეს რა არის. რა არის 100? მაგრამ გავიგებთ მალე. აჰა. მუშა ხელი მოგვემატა, ასე რომ ვთქვათ. აჰა, დავწეროთ. აა, რა დავაწეროთ? მე ბაღდათში ვცხოვრობ, ამიტომ დავაწერ. აა. ოკეი. აა, შენე ბაღდათს. ნუ ბაღდათი ასეთი ისეთი არ იქნება, როგორცაც ავაშენებ, მაგრამ რა სკოლა არის თუ რა? რა ვიცი. კარგი. ისეც 100. კიდე ქარხანა არის? ამ ეს მე იქით გადავიდან, თორემ რა არა ასწორებს. კარგი, ეს 100-ე. და აქ მე მგონი 3 გვყავს ახლა. კი. მოდი ესეც გავაკეთო ერთს. ეს ორი ვარსკვლავი რა არის? კარგი, არ გჭირდება არაფერი. აკეთე ამის გაკეთება ჯერ არ შეგვიძლია. კიდევ რაები ამ ქალაქში. აა. ცენ უნდა ვიყიდოთ. ეს რა არის? ნახოთ. ა რაღაც ნახეთ. ესე იგი მეგობრებო, ამოვჭერე მე ეს ვიდეოს უყურე, ახლა რომ დავაჭერ ხელი, ვიდეოს უყურე და ის ხუთი გამიხსნა, მაგრამ რა მომივიდა არ ვიცი, იმიტომ არ დავაცადე და ეტაპი ავი. კარგი. მოდი ახლა ეს გავაკეთოთ ჯერ. და ახლა გავაკეთოთ ეს. მას რა? აჰა, მას ცარი უნდა, კარგი. რა გვაქვს და ხალხი შემოგვემატა და რაღაც გავხსენით კიდე. საჩუქარი რა არის? ნახოთ. არო. ვა. ხალე. აქ რაღაც მოგვემატა. აქედან აი ამის დათმა შეიძლება. მოდი დავთქვათ. ეს აი სანძური ღირს. პროცენტი 10 პროცენტი. მოდი აი ეს დავთქვით. 20. მოდი. იცა? აკ. თუმცა მეტისა, ხალხი მეტი არ ყოფდა. კარგი. აი იყოს. ესეც 100. მან კიდე რაღაც მოგცა, კარგია. აქ რაღაც შევასრულეთ კიდე. კიდევ რაღაცები გვაქვს. აჰა, საუნდტროფო თუ ელექტროენერგია. მე მგონი ვერთან გვაქვს ეს რა. არა, მინ. ელექტროენერგია არის. კიდე რა? ა, სახლებით კიდე შეგვიძლია? აი, დავდგეთ რატომაც. ძა. აჰა, აქეთ დავდგეთ. და მე სას გავაკეთებ კიდე. ჯერ იყოს ას და მე ო, აი ხელა გზა გვაქვს. მე გავიყვან სას კიდევ და რა გავაკეთებ. მე ესეც გაიხსნება ალბათ. ნახოთ რამდენი ლეველზე იხსნება. ვა, გახსნა შეგვიძლია, კარგი. გავხსნე. ესეც 100-ზე. კარგი, კარგი ტერიტორია გავხსენით. წყალი არის. კარგი. ეს რა არის? ჯერალვა. აჰა, ვიდეოს უყურებ და შეგვიმერტეთ, შეგვიძლია რომ დავატრიალოთ. კარგი, არ გვინდა. ესა. ესრა. რამე. ესა გავაკეთე. აა, Facebook-ი არ გვინდა, კარგი.
კარგი მოკლედ ეს არ გჭირდება მე გავერკვევი წესერად რა რა არის კიდე ბევრი რაღაც არ ვიცი ანუ ახალდაწყებული მაგ და ფაქტია რომ ბევრი რაღაც არ ვიცი მაგრამ ნელა დავმოყავ ეს რა wifi არ ჭირს wifi რა უნდა ჭირს აშე ნახოთ შეიძლება სადმე გადავედით ნახოთ არა მოიცეთ ეს როგორ გავაკეთეთ ახლა ძალიან ზემო დაუღურებ თუ არ ვწდები არა ძალიან ზემო დაუღურებ და როგორ გავაკეთეთ ახლა ეს არა ეს სახლი რა აა სხვაგან გადავედი მე მგონი სხვასთან როგორც წინა თამაშებში იყო ანუ რაღაცი ყირვა შეიძლება ანუ მე მგონი მაგ მაგ გადავედი რა სხვა კარგი აუ აქ ერთი ფიცერი მინდა თუ გვაქვს ამის საშუალება არა გვაქვს კარგი მაშინ ფიცრები გავაკეთეთ ჩვენ ეს და ახანც ესე გავაკეთეთ ფიცრები ფიცრები არ თუ რავი რაც არის კარგი ეს როგორ ამოვატრიალებთ ზერო რა მოდრია კარგი იყოს ეს რა არის კარგი სხვა ის გაკეთება შეგვიძლია ანუ ფანტი თავას სხვა ისევე ყოფილა მოდი გასაგავიყვანოთ მაგრამ აღარ მახსოვს გზას აი რომ გავიყვანოთ მოდი ერთ რაღაც მოგცა მან არა. აკული, კარგია. კარგია. ული მოგწა. კარგი, გზა აი აქ ყოფილა. სიკი. საიდან უნდა გავიყვანოთ? რამ როგორ უნდა გავიყვანოთ? უბრალოდ გზა აღარ მოსულს. ა ტრაქტორი უბრალოდ ეჟა ა ხსა აღარ მახსოვს ვაფშე როგორ უნდა გავიყო აუ რა გავაკეთე ვაფშე გზა ავი მოიწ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 
საშინელებას ვაკეთებ. ოკეი. აი ესე იყოს გზა. მოიცვა. აქეთ კიდე გვინდა გზა. გამოვიყვანოთ აი ასე. ერე ასე. ასე. აი ას. ოკეი. მეორე კარგი. და აქ რაღაცებს დავდგა სახლებს და თუ რამე მე გავაფართოვებ, რა ვიცი, ნახოთ. მაგრამ მეტი ქვეოთ აღარ ჩამოვიდოდა, იმიტომ რომ აქეთ უკვე აღარ გვაქვს გახსნილი. კარგი. ზემოთაც გავაკეთებ, მოდი. მოდი დაღამდა. როგორ უნდა გავაკეთო? აი, ასე ვაკეთებ. ხა, ხა მიუთი. მოიცა. ცოტა ერთი ზემოთა ვეთით. ორი ერთი. და თან ზემოთ გზას ვთავდება და ასე შევერთოთ აი ამ გზას. ოკეი. შეცას. გზას გავიყვანეთ.
კარგი, მოდი ახლა აქ ეს ამიყვანოთ. კარგი, ვსე ეს არ გინდა, სახლი აღარა გვაქვს. მეტი ეს რა არის? ხანა აღარ გვაქვს. ესე ინჯერ მიჯერობით გასნე არ გვაქვს, მეცა ეს რა არის? აჰა. ჯერ არაფერი არ გვაქვს გასნელი, პოლიცია არ გვაქვს გასნელი, კარგი. მეტი არაფერი არ გვაქვს ჯერჯერობით გასნელი. აქ გავუშვათ ეს კიდევ ეს და ზეო კიდევ რა ვაკა მეტი არაფერს გაგეთება არ შეგვიძლია. კიდე რა ხუთი. კარგი, ეს რა არის? აქ ხო ეს არ გვინდა, მოვიდეთ. აქ რა? აა, ეს 11 ლეველზე იხსნება. ეს რა არის? ეს 8 ლეველზე იხსნება. Ну, рави, ჯერჯერობით. მეგობრებო, ბევრი არაფერი არ არის, იმიტომ რომ ახალი დაწყებული მაქვს თამაში და ჯერჯერობით, რავი, რაც გავიგე, ეს არის. აქ რაღაცებს მეგონი გაყიდვა შეგვიძლია და რა ვიცი, მოკლედ, იმაში ის ძალიან მაგარი იყო წინაზე რო თამაშობდი და იმედია ესეც კარგი იქნება, იმიტომ რომ რავი, სურათებში ისეთი კარგი თამაში იყო. რავი, იმასაც გიჯობდა და რავი, იმედია აჯობებს. სხვა რა ვიცი რა გავაკეთოთ. მეტი არაფერი არ გვაქვს აქ. მოდი მე დღეს ამით დაგემშვიდობებით მეგობრებო, იმედია ჩვენი პატარა ქალაქი ჯერჯერობით დასაწყისია, მაგრამ ჯერჯერ მე მგონი კარგად მიდის დაწყება. აქ ესენი გავუშვოთ და რავი, მე რაღაცებს კიდევ შევამატებ. თუ გინდათ ეს თამაში კიდევ რომ გადავიღო მეგობრებო, ან ასეთი თამაში თუ იცით რამე კარგი, ან ამაზე კარგი, ძალიან უკეთესი, დაწერთ რა თქმა უნდა კომენტარებში, ან ლინკი დამიტოვეთ, თუ ლინკს დამიტოვეთ უფრო უკეთესი იქნება. პირდაპირ შევარ და გადმოვიწერე თამაშს, თუ არ და სახელი დამიწერეთ და გადავიღებ აუცილებლად. თუ მო რა თქმა უნდა მომეწონება. მოკლედ, დღეისათვის უსულეს ხო მეგობრებო, მადლობთ რომ მიყურებდით და ხო კიდევ განსტერვეგას ახლა როგორც ეს ვიდეო უბრალოდ ამ ვიდეოს გადავიტან კომპიუტერში და დავიწყებ Gangster Vegas-ის გადაღებას. და რავი, Gangster Vegas-ი ან ხვალ დაიდება, ან ზეგუეჭველი. ასე რომ დაელოდეთ. მე კი ამით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით.